Istumaria David Usupashvili, am partiis წევრი და პარლამენტის თავმჯდომარე. Მოგესალმებით. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Უბრალოდ ერთი კორექტივი, განცხადება პარტიამ გუშინ გავავრცელეთ. Დიახ. დანარჩენი ყველაფერი სწორია, დიახ, სწორედ ასე ვფიქრობთ. Ცოტა მოგვიანებით, ამიტომ მე უკვე დღეს მოვახერხე ამ განცხადების ეთერში შემოტანა. Სტურუა საქმეზე რა იქნებოდა, ბატონ დავით, ხელისუფლების და მისი სამართალდამცავი ორგანოების ადეკვატური მოქმედება. Ჩვენ უკვე ვესაუბრეთ იურის კონკრეტული განმარტება იყო მის მხრიდან. Თქვენ როგორ ფიქრობთ, აი პოლიტიკურად, პოლიტიკური პასუხისმგებლობა რა იქნებოდა ხელისუფლების ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დღეს არასამთავრო უფლებადამცველი ადამიანები ამბობენ რომ შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობა ასეთი ფრაზაც კი გაისმა. Თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა ყოფილიყო ხელისუფლების ადეკვატური რეაგირება? Adecvatul reagirea ასეთ შემთხვევებზე იქნებოდა ის, რომ ეს შემთხვევები იყოს შეუძლებელი და დაუშვებელი. Პირველი ეს იქნებოდა. Მეორე ეს საუკეთესო შემთხვევაში ალბათ. Და სწორედ ამიტომ გჭირდება ხელისუფლებაც, სახელმწიფოც, პოლიციაც, პარლამენტიც. Დღეს მე ვხედავ მცდელობას იმისა, რომ ყველაზე მეტად ვისაც პასუხისმგებლობა ეკისრება ამ საკითხზე, მათ ასე ვთქვათ, მოიხსნან პასუხისმგებლობა და გადაიყვანონ საქმე საქმის გამოძიების დეტალებში და წვლილმანებში, რომელიც დაიკითხათ პირველ ჩვენებაში მი რათქვა, მესამეში როგორ იყო და მეოთხეში რა მოხდა. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულ დანაშაულზე ჭეშმარიტების დასადგენად და დამნაშავის დასასჯელად, მაგრამ რა თქმა უნდა საზოგადოებას აქვს მეტი კითხვები და მეტი მოლოდინები. Რატომ ხდება ასეთი ამბები, რატომ არის შესაძლებელი ის, რომ ვიღაც პოლიციელს, პროკურორს, არ ვიცი, ნებისმიერ ადამიანს, ვინც აღჭურვილია საძალა უფლება უფლებამოსილებით, მას თავში მოუვიდეს მსგავსი ამბავი, რომ მოდი მე წავალ და კონკრეტულ მოქალაქეს გამოვიყენებ რაღაცისთვის. Გაწმენდა ასეთი შემთხვევებისგან სართულია, სწორედ ამიტომ ამბობთ ადეკვატური რეაგირება. ადეკვატური ზუსტად ის იქნება, რომ ყველამ პასუხისმგებლობა ავიღოთ. Მე ამ ქვეყანაში პარლამენტის წევრი მქვია, პარლამენტის თავმჯდომარე მქვია, ძალიან ბევრი კანონი, რომლის საფუძველზეც ახლა პროკურატურა თუ პოლიცია მუშაობს ამ კონკრეტული საქმის გამოსაძიებლად. Ჩვენი მიღებულიცაა, ჩვენი გასწორებულიცაა. თანამდებობის პირები, ვინც თან ახლა ამ წუთში არიან ამ გამოძიების პროცესში, ვინც სამინისტროს ხელმძღვანელობს, პოლიციურ სისტემას ხელმძღვანელობენ, ჩემი დანიშნულებიც არიან, მეც მაქვს დაჭერილი, მე ვგზნო პასუხისმგებლობას და მე პირადად ჩემ წილ ბოდიშს ვხდი ოჯახის წევრებსაც და საზოგადოებასაც, რომ ამ ქვეყანაში ეს ასე ხდება. Და ის ადამიანები, ვინც უფრო ახლოს არიან თემასთან, ვისაც მეტი მოეთხოვება, რომ არ დაუშვას ასეთი ამბავი და თუ მოხდა ასეთი ფაქტი, მიიღოს სამჯერ და ოთხჯერ უფრო გულდასმითი მეთოდებით, არ დაუშვას, მიმალვა. Როგორ შეიძლება ასეთ შემთხვევაში მე მივიღო? თქვენთვის შინაგან საქმეთა მინისტრი, პრემიერი, კონკრეტული პასუხისმგებელი შეგიძლიათ ისაუბროთ? Თქვენ ახლა მაინც თავისუფალი ხართ რაღაც სახელისუფლო მარწუხებისგან და ამიტომ გათავისუფლდით ამისგან და ამიტომ უფრო დამამიღეთ შეიძლება. Ჩვენ ყველას გვჭირდება გათავისუფლება, ყველას. Პირველ რიგში ამ მანკიერებისგან. Და მანკიერებას რა ქვია? Ამ მანკიერებას სამწუხაროდ მხოლოდ ერთი ახალგაზრდის გარდაცვალება არ ქვია. Ამ მანკიერებას სამწუხაროდ ქვია ის, რომ ჩვენ მაგალითად ნარკოტიკებთან დაკავშირებით სახელისუფლებო სისტემის ერთი სერიოზული ნაწილი კი არ ებრძვის ამ პრობლემას, არამედ იყენებს სხვა მიზნებისთვის. ეს უნდა დასრულდეს. Полицейური პოლიციური უფრო მძიმეა ვიდრე მისი მიბმა ერთი თუნდაც ნარკოპოლიტიკა. Არა, ეს არის ეს გამოვლინება ამ ყველაფრის, თუნდაც მაგას ვაპარაკობ მე, რომ როდესაც პოლიცია ასეთ საკითხებს ერთი ადამიანი არაკეთებს, ვერაკეთებს, გამორიცხულია. სამწუხაროდ ეს არის მანიშნებელი იმისა, რომ ჩვენ საპოლიციო სისტემაში, რომელშიც ბევრი რამ გასწორდა და საჯარო ცხოვრებაში პოლიციელი გაცილებით უკეთესად გამოიყურება საზოგადოების წინაშე. სამწუხაროდ ის სეგმენტი, ის ნაწილი პოლიციური ცხოვრების, რაც ჩვენ მემკვიდრეობით მივიღეთ, ვერ გავასწორეთ ბოლომდე. Ვინ უნდა გამოვიდეს, სანამ ასეთ სისტემურ ასე ვთქვათ, გაწმენდა ვერ იქნება ეხა დღეს და ხვალ რა უნდა მოხდეს? Ვინ უნდა გამოვიდეს თქვენ წილ ბოდიში სიხდეს, თავისი წილი ბოდიში ვინ უნდა მოიხადოს? Მე მგონია, რომ ეს არის იმ ტიპის შემთხვევა. Პირველი, თავად თვითმკვლელობამდე მიყვანა მოქალაქის ხელისუფლების წარმომადგენლის მხრიდან, რომელსაც ყავდა თავისი უშუალო ხელმძღვანელი, თავისი დამნიშნავი, დამწინაურებელი, მაკონტროლებელი, ერთი. მეორე, ამ საზარელი ფაქტის გასაჯაროების შემდეგ, კონკრეტულად ის წერილი, როდესაც გარდაცვლილმა
Tatova, tavisi წერილი და დაადო ხელი კონკრეტულ ადამიანს. Მას შემდეგ, როდესაც ეს გახდა ცნობილი და ამის მერე, ვისაც ევალებოდა იმ ზომების გატარება, რომ პოტენციური დამნაშავე არ მიმალვოდა და გამოძიებას და აქ არ მიიღო ზომები. Აქ უკვე ზევითავდივართ. Აქ უკვე რაიონული პოლიციის თანამშრომელი, იმ პოლიციელის უშუალო უფროსი და ასე შემდეგ, აქ აღარ არის საკმარისი. Აქ უკვე ზედა ეშელონებზე მივდივართ. Და მესამე, როცა მიიმალა ადამიანი და მას შემდეგ ჩვენ ყველა ვიგებთ იმ საზარე ლამბავს, რაც გავიგეთ უკვე ოჯახის წევრებთან დაკავშირებით და ამ ვითარებაში აი ამ სწორედ ოჯახის წევრები, რომლებიც პოტენციურად არიან ხიფათის ქვეშ იმ მიმალული პოლიციელის თუ მისი არ ვიცი თანამზრახველების მიერ. Ნაცვლად იმისა, რომ ეს კონკრეტული ოჯახი და ქალბატონი ამ საშინელი ტრაგედიის შემდეგ განსაკუთრებული ყურადღების და მოიწოდ დაცვის ქვეშაც კი იყოს. Იმიტომ რომ ადამიანი რომელიც მიმალულია, იმიტომ რომ ფაქტურად კვლელობა ბრალდება ახალგაზრდა ადამიანის და ეგ ჩვენ ყავს მოწმეები, რომლებიც განსაკუთრებული დაცვის ქვეშ უნდა იყვნენ და ამის ნაცვლად ხედავთ შუაღამისას მათთან ფიზიკური ანგარიშსორებისთვის მისულ ადამიანებს. Აქ უკვე მე არ ვიცი რა ხდება. Საერთოდ პატრონი ყვაავს, მე ვშავ კითხვას ახლა და დიახ, ველაპარაკები. Ისე ლაპარაკები. მღებრიშვილსაც, კვირიკაშვილსაც, უსუფაშვილსაც, ყველას ველაპარაკები. Ამ ქვეყნის შემხედვარი, ამ ქვეყნის შემხედვარი მართველი კოალიციის ნაწილი იყოთ ახლა თქვენ. Რას ურჩევდით მათ რომ რა გააკეთონ? Მე ურჩევდი იმას რომ ერთი ნახევარი საათი გადაყარონ ყველა სხვა აზრი, ყველა სხვა თემა, ყველა სხვა მოლოდინი საარჩევნო, ასეთი, ისეთი, ჩემი ნათქვამი, იმის ნათქვამი, საკუთარ გონებას და საკუთარ სინდის მოусმინონ. Ასეთ შემთხვევებში ხელისუფლების წარმომადგენლები რა გადაწყვეტილებებს იღებენ ხოლმე? Აი ძალიან მარტივია, მე ვიცი ეს ადამიანები. Ყველგან არის რაღაც მინიმალური სტანდარტი, სინდისის ხარისხის იმედად დაგეკნებით, რა უნდა გააკეთონ? მე ეჭვი არ მეპარება. Sindicis Maval Haris, Sharks Premier Ministris, Archina Sakuta Ministris. Meciul armei pareba. Magra, mat, etiline bol da armuacino, sadari gatskoetili, sindicis zarui. Aia am ierarhia și sadari gatskoetili, prodesat cu irica și ulis, me darts munebuli, arsuliat gulspeli, axpoteba, ceșpoteba, mondomeba, davaleba, romes ramohta, es rogor gaketa. Midis cuvit, dar nascut imi saru, concretul dana șauze, concretul istorii reagireva mohtes, vigept cascat, dana șaule bista upascuiz geblobis. Თვითმკვლელობამდე მიყვანა, მიმალვა, მერე ოჯახის წევრების ცენტრი. Პოლიციელი არ მგონია იყოს იმ რანგის პოლიციელი, რომელსაც მთელი სისტემა შეიძლება გადაეფაროს. Რატომ ხდება? Აი თქვენ გაქვთ რამე ტიპის ვერსია რა შეიძლება? Ამიტომ ლაპარაკობ, გასარკვევი და აღმოსაჩენია აი ამ იერარქიაში ის რგოლი, სადაც წყდება კანონიერების და სინდისის პრიმატი და იწყება რაღაცა სხვა რაღაცეების პრიმატი და მათ საქმიანობაში. Ეს არის გასარკვევი, ეს არის ამოცანა იმ ადამიანების, ვის სინდისიერებაში ეჭვი არ მეპარება, მაგრამ სისტემის გაუმართავობის ამაზე უფრო კაშკაშა და მკაფიო მაგალითი შეუძლებელი არსებობს. ბატონ დავით, თქვენს განცხადებაში, პარტიის განცხადებაში წერია, რომ შანტაჟის სისტემა ფეხს მძლავრად იკიდებსო. თქვენი პარტია, თქვენ პირადად სახელისუფლო ორბიტას რაღაც სულ ცოტა ხნის წინ გუშინ მოწყდით და შანტაჟის სისტემა გუშინდელი დღიდან დღემდე იკიდებს ფეხს და აღორძინდა. Ანუ სად არის თქვენი პასუხისგებლობა და რა გაიგოს ამ მრჩეველმა? Რომ გუშინ მოწყდით თქვენ ამ ორბიტას და დღეს ამბობთ, რომ შანტაჟის სისტემა რაღაც ფეხს იკიდებს და მძლავრობს. Მე მაშფოთებს ტენდენციები, რომლებიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩვენ ყველას ჰქონდა განცდა, რომ მივდიოდით იმ საშინელი მემკვიდრეობის საწინააღმდეგო მიმართულებით. Ჩვენ ყველას კარგად გვესმოდა, რომ ვერც მოსამართლეებს შევცვლით ერთ ჩვენიერ დღეს, 300 კაც და 400 კაც, ვერც პოლიციელებს, ვერც პროკურორებს, ვერც მესაზღვრეებს, ვერც მებაჟებს და ვერც პოლიტიკოსებს სხვა შორის პარლამენტში. Ამ მოცემულობით ჩვენ დავიწყეთ სიარულის სწორი მიმართულებით. გადავდგით ნაბიჯების სადღაც. Და ამ 4 წლის განმავლობაში პირადად ჩემთვის თმენა და ატანა ამ ყველაფრის იყო უფრო მეტი, ასე ვთქვათ, საპასუხისგებლო ფუნქცია, ვიდრე კარგის კეთება, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გაგვევლო ეს პერიოდი. გარდამავალ პერიოდს ჩვენ ვერ ავცდებოდით. Მაგრამ მე მაშფოთებს ტენდენციები. მე მაშფოთებს ის, რომ ამ კონკრეტულ ვითარებაში, როდესაც ტენდენციები. სულ. Მაგალითად 2 წლის წინ, ზუსტად ვახტოს, ეს იყო 2014 წლის ზუსტად სექტემბერი თუ ასე შემდეგ. მაშინ ძალიან სერიოზული წერილით მიმართეთ ჩემს კოლეგებს ამ თემებზე. Ritia დაკავებული სინამდვილეში სამართალდამცავი და უსუშრუები სისტემის ერთი ნაწილი და რითი უნდა იყოს დაკავებული. Ეს მე არ ვარ ერთადერთი, ვისაც ეს გვაწუხებდა. Მე დარწმუნებული ვარ, ჩემზე არანაკლებ მეტად აწუხებდა ყველა პრემიერს, ვინც ამ მაშ განმავლობაში იყო პრემიერი. Მაგრამ
ჩვენ არ უნდა ავწდეთ გზას იმ ძალიან მნიშვნელოვან გზის გასაყართან, სადაც ეხლა ვართ. Ai am cina sa arce un otro hteba, sa te-am bebi. E sa ric, uela ze uproșe maș potebeli. Uela ze upro da mașină. Ești heli supleba scola ze metat azara leps, albat patun da. Aram goniaro, ce n-a se unda gauza motor. Ești heli suis azara leps. Imit ovro, ak, sabolo, jam și medat, când zalian go intereseps, tazaral da tu, ar da zaral da sa akashvili. Anșe varnadze, anu in mesua. Ce n-i go intereseps? Cu ecana, ar da zaral da scola. Ar da zaral da scola. Ar mai intereseps. Ar da zaral da scola. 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 Este magaul martor, timp de rog, meram de net, am o idee, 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 am Da, ara, rames, huiscan. Pentru că coaliția lui Valdebule, nici nu avem ert rames, holot, nici nu avem scobit, rad sa ahlavar dres. Iasă, nici nu avem scobit, me, agarvar, Valdebule, vedzio, ertiani, coaliția lui poziție, bi concretul, saki trebze, anu, ce mi poziție, bi da, ce mi hedebi, sunt odhozat hrameti procenti, mi umarto, șignit, șelobe, bi zdros, ta, garet, viho, ertiani. Ai, ești aici, ala, meti araperi. Cargit, pardon, da. Ești adamian smajit snahaut. Promelis, ho, aget, tu enta neta, tau slebit, da. Metru isro, me rame schoas va keteb di coaliție, schoas va laparakob di, schoas prioritate în codat, ase temebze. Mașin la bui la paragot ca tot ce tu ai. Miuquet, rogoaks. Pardon, David, mtaurobas aq katsnobierebuli problemebi rats kveqanas gaachnia usaptqobis tvasazrisit, ekonomikuri sakitqebis tvasazrisit, demokratizatsiis gagzelebis da dasrulebis da 2016 qlis archevnebse kartuli otsneba tsarsdgeba pirnateli kartveli khalkhis tsinashe. Am drus argegmavdit rom tken gatavisuflebuli iknebodit koalitsiuri valdebulebebiskan, rotsa am gantskhadebas aketebdit. Uamravi aseti gantskhadeba sheileba moi Iseti განცხადებები ვნახე რომ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებოდი ხანდახან მართლა თქვენი იყო თუ არა. Აუცილებლად, ნამდვილად ჩემი იყო. Ნამდვილად ჩემი იყო. დიახ, ზუსტად ეს იყო. Ჩვენი ამოცანა კოალიციური ერთობის იყო ამ 4 წლის განმავლობაში ძალიან კონკრეტული ამოცანების შესრულება და შემდგომი პერიოდით, შემდგომი 4 წლის განმავლობაში ასევე ქვეყნის ერთად გაძღოლა. Ამას ჭირდებოდა ძალიან კონკრეტული გადაწყვეტილებები. Ამ გადაწყვეტილების უმეტესი ნაწილი მიღებული იქნა, მაგრამ მოხდა ასე Esc, gadați cuita coaliția, coaliția ziritadma, partia cartul ma oțnebam, da, misma liderman, misma liderema, rom sadrat schwaganga uhuion. Esari problema. Am amași, am tăi le-am bauit. Rom gadați cuita, rom tkventan ertat gauhuion, sadrat schwagan, tkventan ahmani ari knebotit. Da, rato agaruar, ik. Როგორც გავიგე რესპუბლიკური პარტიის ლიდერები ძირითადად აქცენტს აკეთებდნენ, რომ ეს კოალიცია ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა ასე. Რომ მარტო იყვნენ არჩევნებში. Მარტო იყვნენ და მარტო წაიწავდნენ. Ზუსტად ამაშია საქმე. ხო და რომ თანახმანი ყოფილიყვნენ, რომ თქვენთან ერთად გაეხვიათ სადღაც კვერდი. ჩვენთან ერთად თანახმა იყვნენ, დიახ, იმ გზაზე თუ გავყვებოდი მე, თანახმა იყვნენ. ინდივიდუალურად. ხო, ამაშია საქმე. ზუსტად ამაშია საქმე და აქ არის მთელი ძაღლის თავი დამარხული. Rom, ჩვენ პარტიამ ძანა, რომ ჩვენ განსხვავებულობა აღარ გვინდა. Ჩვენ გვინდა მონოლითურობა. Და რაც მონოლითურობას მიესადაგება, აი ისე წამობდით ზანდით, კი ბატონო და ვიყოთ ერთად. Ხო, ინდივიდუალურ რეჟიმში შეგიწოვდნენ, მაგრამ თქვენ ეს არ გააკეთეთ. Გასაგებია. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. Ამიტომ კოალიციურ რეჟიმში რასაც ვლაპარაკობდით, რაც ჭირდებოდა ამ ქვეყანას, პარტიულ რეჟიმში რასაც ვლაპარაკობთ, ინდივიდუალურ რეჟიმში რასაც ვლაპარაკობ, ვლაპარაკობ იმ გადმოსახედიდან, სადაც ვარ. Parlamentul este organul musafir de la paracob, racir de bacuecanas, opoziția organul musafir de la paracob, racir de bacuecanas. Tia hesasia. Mehomicit rom, pativsk centav, picroprom, tu nu dai hot. N-am duilat, m-am aval parlamentul, mi-ar vari mubni samom pčeveli, sada stu kueni hrit, kens magram. Ne-am seok samom pčeveli, ne-am seok samom pčeveli, magram. Aram, arapiri ardam izus tebi, magram. Ragat tipis, ce sa bami skadat, scoti leba, ce sa zuami vihepti, magram. Eham ev saubrob, tu kens gans hade bebze romasac, trota ganma lubeși, a kete bde bolo. Ai გავთავისუფლდეთ თქვენი დიდი ბანერი მეც ავიკითხე გულდასმი დარსა დარწერია მაგალითად გავთავისუფლდეთ არაფორმალური ლიდერის გავლენებისგან თქვენ ასეთი ტიპის პრობლემას ვერ ხედავთ რატომ არ ჩაწერეთ ეს რატომ არ დააწერეთ ეს თქვენს დიდ ბანერს რომელიც გამოაკარით და შემდეგ ეს თქვენ ლამაზად აახიეთ ერთი კონკრეტული ფრაგმენტი კაბოტო დიანა მე არ ვარ იძულებული ვარ
გულწრფელი. Კომპლიმენტი დაგიბრუნოთ, იცით რომ მეც თქვენს პატივს ვცემ როგორც ჟურნალისტ და ეს გუშინაც მომიწია ამის დადასტურება ქობულეთში 100 მეტრი გავიარე და ზუსტად ესე იგი мама თქვენს გადავეყარე. Da, se exagerează. Să se amonos, se exagerează. Cum da, da, mochit, ha, ca, mom, sada. Didi, mă povarot, ca e hart. Asero, Dalian dit patif, sem, trogor, jurnalist, magram. Idzule bulivar, ce am nici noro. Tlad guldas, mi talbat, vermo, aherhet, im baneri sakit. Halbat, im tolo, Dalian bevri nam e țăria. Horavici, ai ce veți sate. Asumi cam atât, cu asta. Asumi ce rat, cum da. Situația ce am eba, ara formalul lideri scangal, tau isuplet, n-am dulat aric nebodaic. Ara formalul lideri scangal, ara formalul gavle nebiscan, modi. Ara formalului martvelobiscan, გავთავისუფლეთ, ჩვენს ბანერზე წერია. Ჩვენს ბანერზე წერია, ჩვენ გვჭირდება ინსტიტუციური მართველობა. Ჩვენ გვჭირდება მესიანიზმისგან გასხვავება. Წერია ჩვენს ბანერზე. Რა თქმა უნდა წერია. Მესიანიზმისგან გასხვავება. Საქმე ბანერის ფოტო გვინდა რომ კარგად დავაკვირდეთ. Აბა გამოგიგზავნეთ. გამომიგზავნეთ. გამოგიგზავნეთ. Მაგრამ თქვენ რასაც მიანიშნებთ, რომ ესე იგი ჩვენ გლოზუნგში იგულისხმება თუ არა რომ გავთავისუფლდეთ ბიძინა ივანიშვილისგან, არა ეს არ წერია. Ეს არ წერია, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილისგან გათავისუფლება არ არის პრობლემა, თუ ამოცანა ამ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფოს და ქართველების. Ჩვენი ამოცანაა გავთავისუფლდეთ იმ ხედვებისგან, რომელსაც სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ და ჩემზე მეტად ვინმე ამაზე წუხდეს, არ ამგონია, იმიტომ რომ 5 წლის განმავლობაში შრომაც, აი ვიცი, ყველაფერი მოხმარდა პირადად ჩემი მხრიდან ამ საქმეს, რომ ქვეყანა ბოლო-ბოლო სწორგზაზე დამდგარიყო. Ქვეყანა ბოლო-ბოლო სწორგზაზე დამდგარიყო და არ აღმოჩენილიყო იმ ილუზიების და იმ რაღაცა არასახელმწიფოებრივი სტრუქტურების და სისტემების წყობაში, რომლისკენაც ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადაიდგა. Ქვეყანა არ აღმოჩენილიყო იქ, სადაც თავად ბიძინა ივანიშვილი 2011 წლის თავის წერილებში ლაპარაკობდა, რომ აქედან აქ უნდა წავიდეთო. Ჩვენ ამ იმედით და ამის მცდელობაში გავატარეთ ეს პრობლემა. Argolebșii, gata, Parlamentul este tăușdomare, este bine. Parlamentul este tăușdomare, David Usupașul, stres. Uprometi zona gaut. Cavlene procesebze. Cavlene procesebze, tu bizina Ivanișul. Politicul procesebze, gavlena, hovel twis, dominantul gavlena, otmozda at procente ani gavlena. Konda, coaliții, dominant partia Kartul Otsnebas, holo partia Kartul Otsnebaši, dominanti gavlena, procesebze. Konda 90%, 87%, 92%, ბიძინა ივანიშვილს და მე არ ამგონია რომ მედა თქვენ აღმოვაჩინეთ ეს დღეს. Მე ზუსტად ამაზეა საუბარი. Ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის დამფუძნებელს, ერთ მდიდარ კაცს, პრომეტი გავლენა პოლიტიკურ პროცესზე, თუ პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილს. პარლამენტის თავმჯდომარეს დავით უსუფაშვილს ჰქონდა კოალიციურ რეჟიმში საკითხების გადაწყვეტაში დაახლოებით 10-15%-იანი გავლენა. Ეს იყო ის გავლენა, რაც ჰქონდა მეც და ჩემს პარტიასაც რესპუბლიკელებს 85% გავლენის პროცენტებში რომ მარტივად დავინახოთ. Ჰქონდა ოცნებას და ოცნება ნიშნავდა ივანიშვილს. Ეს ახლა არ აღმოგვიჩენია მე და თქვენ, მაგას ვაპარაკობ მე. Იმიტომ რომ პოლიტიკურ გავლენებზე როცა საუბარი, კონკრეტული ერთი ცალი ინდივიდის სიტყვას შესაძლოა თქვენთვის ჩემსას კონდეს უფრო მეტი გავლენა ვიდრე ბიძინა ივანიშვილის თუ ავიცი სხვისი, მაგრამ რაც შეეხება სახელმწიფო ადამიანები თქვენ სახელმწიფო სისტემაზე პოლიტიკური გავლენა რომ ჰქონდა გადამწყვეტი ბიძინა ივანიშვილს, ეს ასე იყო და ასე არის. Ერთი თქვენი ცნობილი განცხადება, არაფორმალური მართველობა ცუდია, მაგრამ არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია თუ არსებობენ ადამიანები, ვისაც აქვთ პატივისცემა და გავლენა საზოგადოებაში. Რა ვიცი, აი კახი კავსაძეს მაგალითად ძალიან დიდი პატივისცემა აქვს საზოგადოების სიტყვაზე, მაგრამ ის პრემიერებს ალბათ ვერ ნიშნავს და ვერ უთითებს გასასვლელისკენ, არა? Ანუ პატივისცემაზე აქვს საუბარი? პატივისცემა ბევრნაირი არსებობს და გავლენაც ბევრნაირი არსებობს. Ცუდია თუ ის არსებობს. Მე ერთი თქვენი განცხადება არის ეს ცნობილი პასუხი საერთაშორისო კონფერენციაზე, მეც ვესწრებოდი იმ კონფერენციას, სადაც ახლა ორ დღეში კიდე იქნება კონფერენცია. Ორ დღეში ვარ დაპატიჟებული და წავიდეთ, შევხვდებით კი. Აი იქ ალბათ კიდევ იქნება ეს კითხვა აქტუალური, თქვენ რიგ ადამიანებს უკვე ესე უბნებით ასეთ კონფერენციებზე, რომ დაჯექით გასაგებია, რასაც მკითხავთ. Შესაძლოა უკვე ასეთ შეკითხვის ადრესატი თქვენ აღარ იყოთ, არ ვიცი. Მაშ შემდეგ
შემდეგ რაც გათავისუფლდით, მაგრამ სუდია თუ ის არსებობს. Ar arsebob, da, ar arsebob, da, ar arsebob, da, aseti tipis gaule. O cacat, ca vot, ne-a dat, ca vot, ar arsebob, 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 Dar când era autul meu în conferință, zeba ca ești senet. Ola peri, ma cam o serie, nu mai pragmatic. Ola peri, n-am zis la targa, ola peri. Eu te rog, ești la job. Formaluri dictatori scola, cu ega naši tu pirov nebis, omel țin arciuneps, procese bze ara formaluri. Vini o formaluri dictatori. Arga, sot aset formaluri dictatori? Arga, sot aset dictatori ta, ce pase buli? Angelozi, romelici, cu formalul de tani cu angelozi. De aici mezi ustă testul, rodi să sau bari cu imaze. Cu aca nașii arsebobs, ara formaluri, lideri, romel să tăcuș, cavle nebi. Tu mi-ai tăcut isro, că ara formaluri lideri, trot arsebobs, tu arsebobs, ești aris ciudi. Magram mezi jobia, invitareba, rodi să formaluri dictatoria cu aca nis martueli. Amitom, ahlat s-a dat stureb. Dres, Etetez განცხადება და დღეს მაგალითად ფიქრობთ რომ ეს არ უნდა გეთქვათ, არ უნდა მიგეცათ ასეთი შეფასება და ასე შემდეგ. Მაგალითად მე მახსენდება ერთი თქვენი ფრაგმენტი, როდესაც პრეზიდენტზე საუბრობდით რომ მას მხოლოდ მთავრობის ნებართვის გარეშე კონსტიტუციის წაკითხვა ეს განმარტებები არ დამიწყოთ, აი პოლიტიკურად გეკითხებთ რომ მას მხოლოდ მთავრობის ნებართვის გარეშე პანაშვიდებზე წასვლა შეუძლიაო და ახლობით ასე ხორც ძალიან დიდი ბოდიშით რა Kideu ძალიან წუხვარ რა. Არა, ძალიან წუხვარ და იძულებული ვარ რომ თხოვოთ რომ იქნებ ის განცხადება ან სრულად ამოიღოთ თქვენ თვითონ. Მე როც არ ვიქნები აქ, იქნებ მაშინ გააცხოთ ტელემაყურებელს, იმიტომ რომ ძალიან უხერხულია ახლა თქვენ მეუბნებით იმას რომ თურმე მე პრეზიდენტის როლი ასე დავიყვი, იქამდე მივიყვანო, აი პანაშვილებზე იაროს და სხვა არაფერი არ შეუძლია მას. Თავრობის ნებართვის გარეშე მას შეუძლია წასვლა. Მოდი ასე შემოგთავაზებთ რა. Ისე თქვენ და პატივისცემის გამო. Დიახ, დიახ. Თქვენ და პატივისცემის გამო ისე ასე ვიზავ, იმიტომ რომ ისევ ჯობია მე ვიყო არასწორი ვიდრე თქვენ, თქვენ ჟურნალისტი ხართ, არა, არა, რა თქმა უნდა, თუ შეგიძლიათ გარმა, ანუ მოკეთ მაშინ პირველ ნაწილს დაუბრუნდები შეკითხვის. Თუ შეიძლება მოგაწვდით Srul versias. Im versias, rats, mila ce odem, eta uis droze. Sanam, es, kweknis damangreveli konflikti gačte voda skota šoris premier sada, prezident šoris, ukoj ahal prezident sada, ahal premier šoris, romenovat, zalian bevra meši šegva perha. Ai mașin, tkven albat sa ahal cva supra sam zadebditi, sa ahal celi ahlo deboda mașin, tkve la kartu ili amis sem zadeboda, da meri ti vikav, da kave bude, ras, ese egi, ras, vakete ebdi, da ras, davcele, da ras, uxni, di kve las, visra uplebak, da vin rogor, da ik ceo de sim sistema, si romaši cvar, moga cudit, da tu tkven im agaca arvici, tkrat gverdi, ani naš romidan,
ის აზრი დაგჭებათ, რომ თურმე მე საქართველოს პრეზიდენტს პანაშვიდებზე სასიარულო თანამდებობის პირად განვიხილავ და აი მაგ მიუჩინე ადგილი. Машин, ай, მოვალა. Ინტერპრეტირებულია, ძალიან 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 დიდ ბოდიშს მოვიტყვით ჩვენს და ყველას. მაგრამ თუ დაინახავთ, რომ ცოტა სხვანაირად იყო, უბრალოდ ტელემაყურებელს უთხრათ, რომ თლათ ასე არ ყოფილა, მემეც არაფერს არ. კარგი, მე მაშინ კითხავთ, არის რამე განცხადება, რომელსაც თქვენ ფიქრობთ, რომ თუ თქვენ ყოველთვის თქვენ პოზიციონირებით სწორად თქვენი გადასახედიდან. Როგორ შეიძლება ვიყო მე ყოველთვის მართალი? Მე ვცდილობ იმას, რომ ყოველ კონკრეტულ ვითარებაში, ჩემი ინტელექტუალური ზნეობრივი, რა ვიცი, გონებრივი შესაძლებლობებიდან გამომდინარე, ავწონო, დავწონო საკითხები და რაღაცა გავაკეთო. Მე ახლა მქონდა ალბათ არჩევანი, ასე მეთქვა თქვენთვის იმ კონკრეტულ პანაშვიდთან დაკავშირებით, ან არ მეთქვა. Აი ახლა მე ამ რაღაცა წამის მე 1000-ში ავწონ დავწონე რაღაცა და მივიღე გადაწყვეტილება ეს მეთქვა. Შესაძლოა ორი თვის მერე ვიფიქრო, რომ რატო ვატკინე გული ანდიანს, უკაცო, მაგალითი მოვიყვანე. Მე მზად ვარ ოპონირების ყოველ კონკრეტულ ვითარებაში. Მე ვიღებდი და მივიღებ გადაწყვეტილებას. იმ კრიტერიუმებიდან და პრინციპებიდან გამომდინარე, რასაც ვემსახურები, რასაც ვაკეთებ, რაც შემიძლია. რა თქმა უნდა, გადის დრო. აღმოჩნდება, რომ იყო უკეთესი გზა, მაგრამ მე მინდა ასეთ შემთხვევებში თქვენ სხვამაც ოპონენტებმა ვილაპარაკოთ ალტერნატივებზე. რა, შეგეძლო გაგეკეთებინა ეს, ეს და ეს. Გააკეთე ეს, აბა ყველაზე სწორი იყო თუ არ იყო სწორი. რესპუბლიკურ პარტიას შეეძლო კოალიცია დაეტოვებინა ორი წლის წინ. Ну, ბევრი პრობლემა იყო დაგროვილი. Ხო. Да, ესე იგი დღეს ბევრი გვეუბნება, რომ ეგრო გაგეკეთებინათ წინასაარჩევნოდაც უკეთეს მდგომარეობაში ვიქნებოდით და ყველაფერი გაგეკეთებინათ. თქვენ მო? ახლა ძალიან დააგვიანეთ, არ ფიქრობთ? სწორად პოზიციონირებით. Აი, ამაში ესე რისთვის, რისთვის ვარ პოლიტიკაში, რომ ესე იგი ორი წლის წინ დაგვენგრია უმრავლესობა. Მიგვეტოვებინა პარლამენტი, მიგვეტოვებინა ის საქმე, რაც ამ ქვეყანაში იყო. აღარ გაგვეწია ანგარიში. Პოლიტიკურად ხომ არ დაგაზარალათ დღეს პარტია? იცით რა, თუ მე პოლიტიკურად დამაზარალა იმან, რომ ასოცირების შეთანხმების მიღწევისთვის და ამ კონკრეტული საქმის დასრულებისთვის ბევრ რაღაცაზე არ ვიყავ ისეთი ხმამაღალ მოლაპარაკე გარეთ, მაშინ მე მზად ვარ ვიყო ამისთვის დაზარალებული. და მე კიდე ერთხელ, ეს არ არის არანაირი რაღაცა მსხვერპლ შეწირვის აქტი ჩემი მხრიდან. ხელისუფლებაში ადამიანები რომ მოვდივართ, მოვდივართ იმიტომ რომ ვემსახუროთ ამ ქვეყანას ამ დღეს ამ კონკრეტულ ვითარებაში. გავაკეთოთ ის მაქსიმუმი, რაც შესაძლებელია. ეს მაქსიმუმი, რაც შესაძლებელია, გავნებს ხან ადამიანს, ხან გარგებს. ხელისუფლებაში იმიტომ არა რომ მე ვიყო პოპულარული მუდმივად. ხელისუფლებაში იმიტომ არა რომ ვაკეთო სწორი საქმეები. პოპულარობა და სწორი საქმეების კეთება სხვადასხვა ამბავია. მე 4 წლის განმავლობაში ვიყავი მინიმალურად აქტიური პიარულად. მე პარლამენტის თავმჯდომარეს შემეძლო კვირაში სამი პრესკონფერენცია მომეწყო. ვიყოფილიყავი ყველა ეთერში. ყოლოდა პიარშიკების არმია, როგორც ხებს ყავდათ ხოლმე ჩემამდე და სხვა თანამდებობის პირებსაც. ამითი რომ არ ვიყავი დაკავებული, მე ამას არ ვნანობ, იმიტომ რომ იმ დროს რასაც ვაკეთებდი, ჩემი აზრით ის იყო საკეთებელი. ამიტომ ყველაფერში სწორი ვიყავი, რა თქმა უნდა არ ვიყავი ყველაფერში სწორი. რა თქმა უნდა ბევრი რამ სხვანაირადაც შეიძლებოდა. რა თქმა უნდა მეტი მეტი შეიძლებოდა გაკეთებული. ცოტა უტრირებული იყო ჩემი, ასე ვთქვათ, დასკვნა თქვენს განცხადებებზე, მაგრამ მაშინ მახსოვს ასეთი, ასე ვთქვათ, ასეთი აზრი დამიტოვა ამგა, აი ეს ჩამრჩა მაშ. თუმცა მე სრული ვერსიაც კი ვიცი, მაგრამ ასეთი დასკვნა გამოვიტანე. მახსოვს ეს იყო მაესტროს ეთერში, კარგად მაქვს მოსმენილი რეპორტაჟიც მაგ გამოყენებული, არ ვიდეოთ, არ წავიდეთ შორს. მე მაინტერესებს, მე მართლა დაგიდასტურებ. თუ შემატკივრობთ თქვენ პერსონალურად, როგორც პოლიტიკოს საქართველოს და მაინტერესებს თქვენ ხომ არ გწდებათ გული რომ თქვენი 4-წლიანი ის რომ ქვეყანა არ მიატოვეთ, ის რომ არ წამოხვედით კოალიციიდან, ის რომ ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი, ის რომ თქვენ პოლიტიკური პასუხისგებლობა გქონდათ ამ თანამდებობაზე, ის რომ იყავით ცეცხლის ჩაქრობის ბით დაკავებული მთელი კონფლიქტებში და ინსტიტუციურ და პერსონალურ დავებში, ამის ამ დამსახურებისთვის თქვენ შეეძლო თუ არა ქართულ ოცნებას რომ არ დაეყენებინა კანდიდატი იქ სადაც თქვენ ხართ მაჟორიტარული კანდიდატი, როგორც ეს გააკეთა მაგალითად სალომე ზურაბიშვილის შემთხვევაში, რომელიც 4 წელი საერთოდ ანუ არ ქონდა ასეთი წვლილი ამ პარტიისთვის. თქვენ პერსონალურად ხართ თუ არა ამის გამო გულნატკენი ბატონ კვირიკაშვილზე, ბატონ კალაძეზე, არ ვიცი, აი მთელ რიგ ლიდერებზე, რომელსაც მსგავსი გადაწყვეტილების მიღება შეეძლოთ. ქალბატონიანა, ისევ გინდ დაიჯეროს ტელემაყურებელმა, გინდ უნდა დაიჯეროს. მე თუ გულგატეხილი ვარ რამეზე და გული მткиვა რამეზე, მткиვა ეს
ქვეყნისთვის არასწორ გადაწყვეტილებებზე და იმ კალაპოტზე საითაც ჩემ და სამწუხაროდ ჩემმა კოლეგებმა წაიყვანეს ქვეყანა და თვლი რომ ამ არჩევნების შემდეგ აქეთ დაცურდება სიტუაცია თუ არჩევნებზე ქართულმა ხალხმა არივაშკაცა. Amaze mtkiva guli da amaze mtsqdeba guli. Ak usupashvils konkurenti eqoleba tu ar eqoleba saburtalos sarchev nolshi, akamde ar daiqvaneba es ambavi. Ase ar ari es ambavi. Parlamentis tsevro. Me mokhalake var da minda, magarto tken iqot parlamentshi. Namdulot imis gamo ara rom tken khart am studiashi. Amisvis mokhalakeebs romlesats undat ro usupashvili iqos parlamentshi. Is მაინც არის მიღწეული ამ ქვეყანაში ამ 4 წლის განმავლობაში, რომ 2012 წლისგან განსხვავებით, როდესაც საარჩევნო ყუთამდე მისვლა და ხმის მიცემა ფაქტიურად გოლგოთის გზას გავდა და იქიდან, არ ვიცი, თუ ადამიანი მოიქცეოდი სახელმწიფო ნების წინააღმდეგ რაღაცა უბედურება მოხდებოდა, ეს მაინც არ არის. Ამიტომ მოქალაქეებს აქვს სრული თავისუფლება, სრული შესაძლებლობა. Მიუხედავად იმ პატარა რაღაცეებისა, იქ მცირე ადმინისტრაციული რესურსი, რაღაც ბაღის გამგე რაღაცა შვება იქ, რაღაც პოლიციელი, რაღაც ის. Ну, რა ვქნა ეს ჯერჯერობით არის, ახლა ამ ქვეყანაში ცხოვრობ და ვერ ამოხვდებით აქედან. Მაგრამ ამის მიუხედავად მოქალაქეებს აქვს საშუალება და თავისუფლება, მიიღონ გადაწყვეტილებები. Მე პერსონალურად მექნება ძალიან მოკრძალებული კამპანია. Ბევრი რამის გამო ფინანსური შესაძლებლობების გამო, შეუძლებლობების გამო, დროის გამო, იმიტომ რომ მე ბევრი ქვეყანის უნდა შემოვიარო, იმ საქმეების გამო, ზრის გამო სამი დღე არ ვიყავი, აგერ მსუბრები ჩავდი, მე ბევრი ამ მე მაჟორიტარულ ლოგში ვერ და არ ვივლი ისეთ ინტენსივობით ბანერებზე, ამდენს ვერ ვნახავს მე ამორჩეველი, იმიტომაც რომ არ მგონია რომ ამორჩეველი არ არის გარკვეული იმის თაობაზე, თუ რა შემიძლია ვინ ვარ რა ვარ. ასე ნაწყენი არ ხართ მოკლედ. Aranairat, naceni, imastan, dacă au șirebi, ce m-tan, modul spanairat, ghetul, da, SSG, samitul sfere, și guzile, se va arce, te zgan scadeva. Me personalurat, David Usupașvili, me personalurat, armac, aranairi, sapudzueli, ragața, argumenti, sababi, mizezi, misa, rom viho, ragața, naceni. Rom, ce m-smimart, ragața, aero, șegezlote, ratuar, gaketet. Ce ești arami n-ar putea valdebuli ari cu roga eke tebina. Ca să gebi. Dar nu vreau. Personalurat. Ce tân dacă au șirebit, zălian nu s-a interesat azrebit dacă egme bi conta zălian beus. Magram, ak ce ești personalul am bauzera ar sau bani. Me met sa zget cuit. Rom kit ho tahla ro. Am bolot xel ca ci metis ca ke teva mova herhe. Im sak mistuis. La sa ți etat web sa hure bodi tauri ci gera ha gazare stau si ce ești. Manam de kide swagan kide iket kide iket. Mă gândesc că pasul este gata, mă întorc. Adam e nebit, rodesa, dragața, rol și vart. E tipul lui Gwedzle, va ragați că te-ai bisa șoaleba. Mă rog, lui Gwertme, va spasa șoaleba. Mă întorc, im rol și unda vihot. Diah, im isak me unda vake tot tahla. Han, șete vaze har, han, dați vaze har, han, mesaje har, han, Montiori har. Bolo kit cu amac tucente, tucai parlamentist tauș domare, chiar dacă au albat mogițe, tamaze, șezăzua, mogmarton, șe, kit cuit uzene, samasa, samartlom, rustavioris, sakmestan, dacă au și rebit, chiar gadat cu atile baunda miros, ireps armoe bașiam sakmes, abruneps, acereps, anurat, nișnaps, schwa, instanții, gadat cu atile bizale, statove bas, mogă tucai rame șegizli, trest, ina start cu atam concretul sakmestan, dacă au și rebit. Concretul sakmestan, dacă au și rebit. Ara peria și mizli, au tucai. Garda mi s-a arătat sustat etitlist în mitcoam, sta ahlacima sui meoreb, rom arșe izleba, kweknis talian mișlovan interesebi, ce e ciros, am șem trăva și rustau eu ris, iketa, ket, harem dgomi adamiene bis davas, meba mașin mi utiteb din baton halvorse, da baton sa akașulze, nimtor, tavistat rustau eu ori, rogor, telecompania Visia, Visio, Rahteboda, am telecompanii Seter și mă teli cu textul scan mă luba și orieta stormet slamde. Producția schimb conia, cam usul sa șoaleba, cum e la gada se mas, vechi trebuie de jurnaliste, producere, schemzoane, manageri. Mitharit, twinat, cu unii telecompanii splobeli. Textul scan mă luba și titan, rustau eu, vrem să-mi dau maze pasos. Ca sot mașini registrebuli, o offshore companie, da, vini comisii splobeli, tavad rustau eu, mă luba. Vicno, vicno, ideți comentarii, bi mogu smeni. Tres, ara, ai magaș, e sacveru, în hutie, e psițel zgan, mă luba și rahte, bo da, halvaș, vin rogor gada, se este televizia, da, mere rogor țar, da, mere scoasmița, da, vismița. E sa, zalea, se rezolvă. Acum, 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 acum,
politicoras visra atzops. Rustaviori smeshovit, vigatsa vardebis revolutsia or samzadebs, an vigatsa sundaro, rustaviorma es archaidinos, amito modi vigatsas berketat gamdan gamovatsalot, an es interese, es interese. Es qualaperi sasamartlo am imito mari valdebuli, imito davitsqa ikedan. Pro politikurat visra atzops am ganschatsi shus shedi sasamartlo, ratkomanda arasori gadatsqotilan demiva. Rasizavs uzene sasamartlo khoal ar vitsi. Sasamartlovebi, bolotslebis ganmavlobashi, chadian, sastavlebriv sakmebs, khanaket, khaniket, bevri shelo mistiris im 9 tselitsats, mashi qualaperi garkveuli iqo, aranari kitqvis nishani aridga, vitsodit, sait ikneboda gadatsqvetilebi. Akhla khanaket ari, khaniket ari. Simartle gitsqat, akhla romlis jeria, aket unda iqos, ukit unda iqos, ver getqvit, magra imas ki getqvit, rom am sakmestan dakavshirebit, rustaveri sakmestan dakavshirebit, ise rogot kabelebis sakmestan dakavshirebit. Konkretuli sakmis garkvevis protsesshi, chven მივიღეთ გაცილებით უფრო დიდი ზიანი თავად სასამართლო სისტემის დაზიანების და ავტორიტეტის დაცემის და არ ვიცი ძალიან ძიმე მდგომარეობის ვიდრე რაიმე შეიძლებოდა მოხდარიყო საკითხი ასე გადაწყდებოდა თუ ისე ანუ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი შეეწირა ამ საქმეებს და როგორც ჩანს ჯერ კიდე ბოლო არ არის ვიდრე თვითონ ამ საქმის ასე თუ ისე გადაწყვეტა გამოიწვევდა მე ვისურვებ რომ არჩევნების ბოლომდე მაინც იმისთვის რომ ar mohtes an sababat an mizezat am sakitxis gamoqeneba ar sheitsvalos Rustavi Orshi araperi. Miuxedavat imisa me ramdenat momtsons an mikharia is rom uqureb erti konkretuli partiis da politikosis PR mankanas. Magram samtsukharot aseti PR mankanebi sva mimartulebitats arseoben da chdebian da es es ari aseve tsudi aramkholo Rustavi Orshi tema. Da me vimeoreb kide imas Rustavi Orleb shevpirdi. Eclavies mi-aș fi argeps mi-aș fi arătat, tu m-ar da hura, nu-ți fi hura, mi-aș fi arătat, dar ce-i tau, nu-mi arăt, mai zgada odgeb. Ca să gebie. Ca weekend, cu impostia, Zalian Didi Matloba, Baton David, Parlament este tau, nu-mi arăt, David, tu supașul e liho, ce-i nistumari, a reclamat, ești reclamat, și-am dat chisem, dau problemele cu spatele.